მოვლენების შემსწავლელი კომისია ნიშნავს იმას, რომ იქ რომ იწევ ადამიანს, იწევ იმისათვის, რომ მისგან მიიღო ინფორმაცია. თუ რაღაცას ვერ გაიგებ და რაღაც საეჭოს მოგეჩვენება, დამატებით შეკითხვები დასვა და მერე იმ ინფორმაციიდან გამომდინარე კიდე გადაწყვეტო სხვა ადამიანების მოწვევა. იქ იყო ასეთი სურათი იყო, რომ ერთხმად ყველა კომისიის თავმჯდომარის მეთაურობით და იქ კიდე სხვა დირიჟორებით იყვნენ აქტიურად, პირდაპირ თავს ესხმოდნენ ადამიანს, რომელიც კომისიის წინაშე იყო. რა თქმა უნდა, ცხადია. თავისთავად ცხადია, უკვე ნათელი ხდება ჩემთვის და ჩვენთვის ყოველთვის ნათელი იყო, მაგრამ საზოგადოებისთვისაც ნათელი ხდება, რომ ეს კომისია წინასწარ გამიზნულად, განზრახულად არის შექმნილი ერთადერთი რამისთვის, რომ გაიდოს ისეთი დასკვნა, როგორი დასკვნაც უნდა სააკაშოს და მის ხელისუფლებას. ეს დასკვნა არავის არ აინტერესებს. აი რა დასკვნის მომზადების დრო ჩვენ გავიგეთ, რომ აი შემთხვევით შემთხვევითი ადამიანები რაღაც უცნაურ ოთახებში და უცნაურ სახლებში ლაბორატორიებში იღებენ გიგანტურ გადაწყვეტილებებს ქვეყნის მომავალზე. მე მგონია ეს თავიდან დაუნაკლებლად უფრო დიდი საშინელება მოაპირისპირეს ამ ადამიანებს. ამგვარ არის კანცელარია ის ისარაფი. ეს არის განცხადება პრეზიდენტის ადმინისტრაციის ტიმპარიშვილის ჩედებასთან დაკავშირებით. არიერები ჩედებასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ასეთი აბზაცია, მიუხედავად იმისა, რომ ფელოსი ტიმპარიშვილი საქართველოს მთავრობის წარმომადგენელი იყო, მის მოვალეობას არანაირად არ წარმოადგენდა სამხედრო ან სტრატეგიული საქმიანობა. ასე რომ რავდებები თითქოს იგი ამ მოლაპარაკებების ნაწილს წარმოადგენს და არ შეესაბამება სიმართლეს. ანუ პრეზიდენტის ადმინისტრაცია აკეთებს განცხადებას, მე ხაი საერთოდ ეს ეს თუნდაც ის ყובה იმას, რომ ამ ეს საუბრები იყო, ეს განცხადებები კეთდებოდა, სათქეთდებოდა არა ქრისტიანობა. თურმე იტყვარიშვილი რახან მიუხედავად იმისა, რომ თავრობის წევრი იყო, მაგრამ მას ეს სამხედრო ფუნქციები არ ჰქონდა, ამიტომ მისი ჩვენებები მაშინ რატო ეძახიან საერთოდ განკითხებს რატო უსვავენ. ხა მე არ გამიკვირდება, რომ ის კომისია, რომელსაც ბატონი დავითაია, ანუ აი დავითაია თუ ბატონი დავითაია, წარმოადგენს რა ფუნქციები და რა დავალებები აქვს, ჩემთვის ძალიან ნათელია. როცა ვთქვათ, მოდიან ადამიანები, რომლებიც ვთქვათ, მართლა ძალიან დიდ ინფორმაციას ფლობენ და დაწერილი ინფორმაციით საუბრობენ, თქვენი საუბრის არ იყოს როგორც დღეს თავდაპირველად. კითხულობდა, დაწერილი ჰქონდა უკვე წინასწარ კითხვები და დაწერილი ჰქონდა პასუხები, განაცხადება არ მომხდარიყო რა პარამეტრი. როცა მოდის ადამიანი და ამბობს იმას, რაც საინტერესოა საზოგადოებისთვის, საინტერესო უნდა იყოს პირველში ამ კომისიისთვის, ხო? და მისი თავმჯდომარე ეგრეთ წოდებული ოპოზიციონერი დავითაია. ეგრეთ წოდებულს ვიტყვი, იმიტომ რომ ხა ბევრი გვეუბნება კი, მაგრამ ხენთან არ იყო გაერთიანებული ოპოზიცია. ჩვენს არამ გაერთიანებული ოპოზიცია შევერთებოდი ბატონო დავითი. ძალიან კარგად ვიცოდით, რომ ბანო მერაბიშვილის მიერ იყო ეს კაცი გამოგზავნილი, იქ იმისთვის, რომ ყველა ინფორმაცია გაეტანა, სულ ყველა ვიცოდით. მაგრამ მაშინ ამის გაკეთება და თქვა რომ თქვით, რომ იქნება დაშვის ჩვენ შევთავაზეთ კიდეც ეროვნული საბჭოს მაშინდელი ლიდერი, რომ ამ ადამიანზე დადასტურებული ინფორმაცია გვაქვს, რომ ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ჩანერგილი ოპოზიციაში და ძალიან მსხვილ იქნება რაღაცა მოახერხოს და ну машина ხა საზოგადოების ალბათ რა და თორო არა რატო შევძლო რომ ჩვენ ჩევიდნენ პარლამენტში და შეიძლება მე გარკვეული წენა ან დამოკიდებულება მათემარ კონდეს, მაგრამ ამ რაზეებს ჩვენ არ უკეთებს. მას ყველამ კარგად ვიცოდეთ სიტუაცია. ეხლა სულაც არ მიგვიცა დავითაია დღეს აი ესეთი ფორმით ჩენიღბული, ეს ვითომ ოპოზიციონერი ბიძა და ასულებს ისევ დავალებს და ანუ მე ვიცოდი რომ ჩვენ ეს ავალებს. აი სადაც ძალიან საერთო. სამას ხარო უგარდა ასეთი ნიშნულობის კომისია მაცხარა თასაგდები თქვა და ეს ბაშად გამოჩნდა პირველივე დღეს და გუშინ იყო საერთოდ გამოჩნდა და გამოჩნდა მისი როლი და ფუნქციები. როცა ასეთ ქვეყანაში ამ სიყალბესაც ხედავ, როცა მოსახლეობას ამდენ სიყალბეს აფარებს სახელში და ამ ფულით უნდა თავის გადარჩენა რამდენი ქვეყანას ხო დაანგრი ზოგან გადაიხადა. აი იგივე ნეპალი ვანჩკა ფოგვისმე საინტერესოა, მინდა ვანო მერაბიშვილმა ეს ფაქტი იცოდეს, თუ რა თქვენა მოგდეს ხალხია ისე რომ ფაქტი ენდო ფიტერებს მე არის სიცხელი სიტყვა და ზუგზე გაიქცა. აღარ არის საქართველოს და არაფერებს ჩამოსვლა. ეს მე ვეღარ ცოტა პენსიური თამაში. რეკლამა მისცეს, მაგრამ მოგიყვარეს. მეფის ეს ჟანდარმერიის უფროსი პეტროგრადის და ძალიან განსხვავებული საინტერესო ადამიანი იყო, მე რეკომენდებმა დახვრეტეს ეს ადამიანი 23-ში, მაგრამ ანდა ჩანერგილი ყავდა სოციალ დემოკრატებში ესე ზანი ჯერი კაც გადაიბირეს 22-23 წელს იყო და
მის ესეც ყაფაი ბოლშევიკო მაშინ სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტია იყო და ჩანერგვაში ჩანერგვის დროს ცდილობდა რომ დაწინაურებული იყო ყაფა და ამბობდა ის ეს ადამიანი იმდენად პოპულარული იყო ბოლშევიკებში რომ სახელმწიფო დუმის წევრი გახდა და აი ამ მანდალკია ჟანდარმერიის უფროსმა თუ დირექტორმა პეტროგრადისა პეტერბურგისა სამეთად დასწა რომ ისაო სახელმწიფოებრიობის ეს არის სიცხვილი, რომ ჩვენი საესაო ჟანდარმიო, ესა ჩვენი ჟანდარმერიის აგენტიო სახელმწიფო ინსტიტუტს წარმოადგენს, ხო და ამ ერთასი ავკას უთხრის დატოვე ესა რუსეთის იმპერიო და გავიდა, გავიდა, ჩქარი საესაო, ვანოს მინდა, თუ კი რასაც დენამოთ ეს მართალია, და სახელმწიფოებრივი წინააღმდეგობა, მაგრამ ვანოს ბედის არის ტრაგიკული, გუშინ მე რომ უსმენდი, აგერ ცხელას დაიკითხეთ. თუკი მთავრობის წევრი არის, მთავრობის წარმომადგენელი თუ ეროსი, მას უნდა ქონდეს გაწერილი დაუფლება მოვალეობებს. სადმე გინახია დოკუმენტი. თქვენ რომ ვუანო მერებიშვილს, შეიძლება საგრამი როგორ შეიძლება დავალო მიკრო მასივის თუ რაღაცის მშენებლობა, არ შეიძლება პრემიერ-მინისტრის ფუნქციის დატვირთვა ამ გამწერკაზე არის ბოროტება, უკანონობა. ამ კომისიაზე დამედიმახო დაიკითხებიან ეს ადამიანი და ძალიან საინტერესო რამეა. ეს რამე შემდგომ აი ამაზე ვისაუბრებ. გულში რას მოყვა თავდასხმის მინისტრს ესაც ეყოფება შენებლობის მინისტრს მე როგორც ვარო საგარეო დაზვერვის მინისტრს ესაც ეყოფება და სულხარით რა განცხადებები გააკეთებ რაკეტებთან დაკავშირებით ეს უკვე საგარეო საქმეთა მინისტრის კი არა ამას პრეზიდენტის ტექსტები იყო ამაზე მიზარდა რეკლამის შემდგომ შენი კითხვა და პასუხი მიიღო ცენა რეკლამა შენს ეთერში ესაა გამოგვიგია მაყურებელი ყველაზე კომენტ შემოვწერა და გავაერთიანოთ ეს კითხვები გიცნები ახ ეთერში ხარ ბატონო დავითთან ერთი დაფეტერია შეიძლება ერთი წამით ერთი წამით თუ ერთი წამით ეს მეჩემე ალო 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 გარონ დავით ბატონო ბატონო დავით გესმით გესმით აი ქეთელობა პირადა შეგეცვა შეიძლება კი ბატონო რატომაც არა მაგრამ ჯობა ალო დავით ისა ომის პერიოდში თუ ახსოვთ თქვენ ხო აქია შემოტევა რო იყო შემოტევა აი თქვენ მაინტერესებს აი თქვენი ჟურნალისტები სადებენ მაშინ ფერფეთი ამბო აა ჟურნალისტები თუ არა ეგ მაინტერესებს დას დიდი მადლობა მიიღებ ამაზე შეკითხვას დიდი მადლობა ბატონო მე ხორი ზღავე ასე და გავიწყება და მე შემიძლია უპასუხო ამ კითხვას კავკასიას კავშირი ჟურნალისტები მინდა სწორედ იმ საღამოს როცა უკვე აღმოჩნდა რომ ძალიან გარბოდნენ მიხაცები და აქ რომ ალიქა შემოვიდნენ და უკვე დიღომში დგანან და ცხეთაში შემოიარეს ზარები შემოდიოდა კი და მინდა თქვა რომ ტელეკომპანია კავკასიას კავკასიის ჟურნალისტები იქიდნენ იქიდნენ უკონან ჩვენ გასვლამდე ისინი წავიდნენ და მერე უკვე ჩვენ მოგვიდეა მე ვიყავი კარგიო დღესაც ეს კითხვა რომ მე ვიყავი მართალია ტელეკომპანია კავკასიას სამწუხაროდ ძალიან მრავალრიცხოვანი ჯგუფი არ აქვს ბევრი მიზეზების გამო როგორც თქვა სახელმწიფო ტელევიზიაც ერთ მეორე თუ მესამე სამშობლოში მაგრამ ის ჯგუფი რომელიც არის პატარა მე მინდა მადლობა გადაუხადო როგორც შეულებრივმა მონქალაქემ იმიტომ რომ ყველაზე ძიმე დღეებში მას მართლაც ძალიან მაღალ დონეზე და პროფესიონალურად შეასრულეს ალბათ მოქალაქეობრივი თუ ჟურნალისტური უარი ასე რომ პროფესორი ძენილების თემასაც რომ არავინ კატეგორიულად არ აღიშფებდა ტელეკომპანია კავკასიის ჟურნალისტები კი კავკასიას ძალიან მოკლედ რომ გიპასუხოთ კი კავკასიას ნამდვილად ყავს ჟურნალისტები და აგოდის პაის ის თემას დავუერ მე მას ერთ ფაქტს დავუმატებდი ამბათო სამეწუნეთ მათა რიგი იდგა თეთრხიზზე და ჩვენი გადამხდები ჯგუფი სანამდის ეს შეძელი გავედით რომ გადაგვიღოთ რუსები შემოგიოდნენ ხედაში და დილის 4 საათამდე ვიყავით იქ ჩასაფრებულები. ეს იქეთ იყო უცნაური რაღაცა ბაკაი. ალბათ ჩვენი ბრალის თავი ჩვენ არ ვაჩვენა ჩვენ ჟურნალისტები როგორ საქმიანობენ. ალბათ ხელისუფლების ბრალიც არის რომ გადაწყვეტილებებს როგორ იღებენ არ ვაჩვენებენ. ეგებ აი ყველაფერი აი ამაზე არის ჩამოსული რომ ჩვენ არ ვიცით ვინ როგორ მართავს ქვეყანას.
ენოსი მე დააგეხა მეტი გერაკლი გვაქვს რა გამო აშკარავა ის რისთაობაზეც ეროსი კიტმერიშვილს ბევრად უფრო დაეჯერება ვიდრე თქვა ჩვენ ვინც გარედან ვაფასებთ ხოლმე და შეიძლება რაღაცა კულუარული ინფორმაციები ვიცოდეს გამო აშკარავა ის რომ იქ თანამდებობრივი ფუნქციიდან გამომდინარე კი არ მონაწილეობენ ადამიანები გადაწყვეტილებების მიღებაში და ქვეყნის მართვაში არამედ მონაწილეობენ იმის მიხედვით სააკაშვილთან ვინ არის დაახლოებული სამხრივ როგორ უნდა გავიგოთ ის რომ გიგი უგულავა აღმოჩნდა საომარ ოპერაციებში და ის მართავდა რაღაცა გივით არ გამადე მობილურები თურეკავდა